მიღწევადორებო, მოგესალმებით ესპანეთიდან. ძალიან საინტერესო გამოცდილებას ვიღებ შამანებთან ურთიერთობის და გაგიზიარებთ ამას უახლოეს მომავალში. ეხლა კი მინდა ფულის მაგნიტზე დაგელაპარაკოთ. თქვენ მიღწევატორებმა იცით ჩვენი მუშაობის, ჩვენი ტექნიკების და აი იმ ჯგუფური ენერგიის და ჯგუფური მუშაობის ფასი. ხო, თუ კი ახალი ადამიანები, ვისაც არასოდეს არ ქონია შეხება ამ ჩვენს ენერგეტიკულ კოუჩინგურ და ფსიქოლოგიურ ტექნიკებთან, მერყეობენ, ხანდახან რაღაცა სულელურ კომენტარებსაც იწერებიან. თქვენ ზუსტად იცით და გამოცდილი გაქვთ, ხო? რა შედეგები მოაქვს ამ მუშაობას და ამიტომ კონკრეტულად თქვენ მიღწევატორებს მინდა რომ მოგმართოთ. აგერ უკვე პირველი მეორე ნაკადი დასრულებული და საცა მესამე ნაკადიც დასრულდება მიღწევატორის, ხო? რომ შემოგვიერთდეთ ფულის მაგნიტში. ფულის მაგნიტი დაიწყება 10 ივნისს, ხო, ორშაბათი არის 10 ივნისი და გაგრძელდება 3 თვეს. და მიღწევატორის ფარგლებში ცოტა ფულზე, ფულის ენერგიებზე, ფულთან დაკავშირებულ ფინანსებთან დაკავშირებულ ბლოკების მოცილებაზე თქვენ იმუშავეთ, მაგრამ ფულის მაგნიტში ცოტა კი არა, 3 თვეს ულამაზე მუშაობა იქნება და ეს იქნება რეალური ფინანსური გარღვევა იმ ხრივ, რომ აი შენს არსებულ ფინანსურ მდგომარეობას გარღვევ, ანუ ახალ მომდევნო დონეზე, ან შეიძლება 2 დონით მაღლაც, ხო? ეს არის ფინანსური ყოველთვიური შემოსავალის გასაზრდელად, ან რაღაცა კონკრეტული საკმაოდ დიდი თანხის შოვნა, რომ დაისახოს ადამიანმა მიზნად და შესაბამისად ეს მიზანი აისრულოს თუ მიაღწიოს მიზანს, ხო? ჩემკარგებო, სპეციალური შემოთავაზება მოქმედებს თქვენთვის მომდევნო 3 დღე. დღეიდან, ხო, უკვე მალე დაიწყება მიღწევატორი და თუ კი სხვებისთვის უკვე 300 ლარი ღირს, თქვენთვის პირვანდელი ფასი 200 ლარი იქნება ძალაში. დაფიქრდით, გნებავთ მუსკულატურული ტესტით შეამოწმეთ თუ მერყეობთ, ხო, რომ ეს პროგრამა მე ამ ეტაპზე მჭირდება თუ არა და ჩავერთო თუ არა. რა თქმა უნდა, ეს არის განმეორადი პროგრამა, განმეორებადი პროგრამა, რომელიც ისევე როგორც მიღწევატორი წელიწადში 3-4 ნაკადი ჩატარდება ხოლმე, მაგრამ პირველი ნაკადი თქვენ იცით, რომ პირველ ნაკადს თავისი ხიბლი აქვს, თუმცა დანარჩენი ნაკადები არანაკლებ შედეგიანებია, მაგრამ პირველი ნაკადი ყოველთვის ასეთი უფრო მჭიდრო კონტაქტი არის ჩემთან, ხო, და უშუალოდ მე ვატარებ ხოლმე და ხელმძღვანელობ. შესაბამისად, დაფიქრდით, თუ თქვენ გაქვთ სურვილი, რომ მოახდინოთ აი ეს ფინანსური ნახტომი, თუ თქვენ გაქვთ სურვილი, რომ გაიუმჯობესოთ თქვენი ფინანსური მდგომარეობა, როგორ? უკვე იცით, თქვენ უკვე იცით როგორ მიზნის სწორად დასახვა, მიზნისკენ მიმავალი გზების ასევე დასახვა და გაწერა და როგორც ფიზიკური მოქმედება, ხო, უშუალოდ გეგმის მიხედვით, ასევე ენერგეტიკული მოქმედება, ასევე ბლოკების მოცილება. ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ამის გარეშე აფერი არ ხდება, ვერ მიდიხარ წინ თუ არა და ალბათ ძალიან ბევრ ჩვენთვაგანს ასეთი მიზნები დაგვისახავს კიდეც და ბევრი ფარხმალიც დაგვილეწია, ხო, ამ მიზნების მიღწევაში, მაგრამ ვერ მიგვიღწევია. მე პირადად ასე ვიყავი, კარგად ითხანს იმდენი ქვეცნობიერი ბლოკი აღმოვაჩინე მე მუშაობისას, რომ ვიფიქრებო, აი ინგაჟასაცოდო ამ ბლოკების და აი ამ შეზღუდვების პატრონი რაღაცის შოვნას ცდილობდი თქო შესთავს, რომ დაუსვამ კითხვას. ესე იგი, ჩემკარგებო, შეამოწმეთ მუსკულატურული ტესტი და შემოგვიერთდით, იმიტომ რომ მომდევნო მიღწევატორი განმეორდება სადღაც ოქტომბერში ალბათ. ну გადაздеבט თუ გაქვთ დრო და სურვილი და საშუალება და თუ კი თქვენი ინტუიცია გეუბნებათ რომ ეს ის არის რაც დღეს შენ გჭირდება და ფული და ფულადი შემოსავლის გაზრდა მე მგონი ყოველას ყოველთვის ჭირდება ბიზნესაც კი
შესაბამისად შემოგვიერთდით აბა დროებით.